დავბრუნდით ეთერში და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციით 25 წელზე მეტია გაეროს გადაწყვეტილებით ტოლერანტობის დღე 16 ნოემბერს აღინიშნება და საქართველოში ეს თარიღი უკვე 10 წელია აღინიშნება საკრებულოს ინიციატივით, ასევე ქართული ოცნების საბჭოს ინიციატივით და ჩვენ ვედნიერობთ რომ ეს დღე აღინიშნება ჩვენთანაც და ჩვენთან დღეს წარმომადგენლები არიან საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ქალბატონი თინათი ნიბლოშვილი და საკრებულოსთან არსებული ეთნიკური უმცირესობის საკოორდინაციო საბჭოს თავმჯდომარე რიტა ხიდირბეგიშვილი მოგბრძანდით. ძალიან მიხარია რომ ამ თემაზე გვიწევთ ჩვენთან საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ მრავალსაუკუნოვანი გამოცდილება გვაქვს მოგბრძანდით. სხვადასხვა ეროვნების თუ რელიგიის ადამიანები ერთად თანაცხოვრობთ და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ძალიან თავისი მნიშვნელობით ტოლერანტობა და მოგესალმებით და გაუცილებლად გვაინტერესებს ამ დღესთან დაკავშირებით. როგორ ხართ პირველ რიგში? მადლობა მობრძანებისთვის. რა მიზნით შეიქმნა მოკლედ საბჭო? რა საქმიანობ და რა მიღწევები აქვს რომ ვისაუბროთ? კი ბატონო, მოგეხსენებათ ხან რიმაც წინა სიტყვაობა გააკეთა, როგორი ქალაქი გვაქვს ჩვენ თბილისი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში გამოირჩევა თავისი მრავალფეროვნებით და აქ ერთად თანაცხოვრობენ საუკუნეების მანძილზე სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა კულტურის, სხვადასხვა ეთნოსის ადამიანები, მულტიკულტურული ქალაქია თბილისი, რითიც ის გამოირჩევა სხვა ქალაქებისგან და ერთობაში ცხოვრობდნენ ძალიან ბევრი და ერთ ეზოში თბილისური ეზოები არის ძალიან კაფიო მაგალითი ამ ყველაფრის ბავშვებმა პრაქტიკულად რამდენიმე ენა იცოდნენ იმდენად მრავალფეროვანი იყო ეს თანაცხოვრება კარგია რომ ამ თემას შევეხეთ დღეს ნამდვილად თბილისის საკრებულო არის ის ადგილი სადაც ჩვენ გვაქვს საბჭო რომელიც სხვადასხვა ეროვნების ადამიანებს აერთიანებს და მათ ეროვნული უმცირესობების საბჭო ქვია მათი წარმომადგენელი მათი ხელმძღვანელია დღეს ჩვენთან ერთად მადლობა რომ 10 წლის წინ გაჩნდა იდეა გაკეთებულიყო შექმნილიყო თემის ლიდერებისგან დაკომპლექტებულიყო ასეთი ტიპის საბჭო და ყველაზე სწორი იყო რომ ეს პირდაპირ დაუკავშირდა ჩვენს დედაქალაქს რომელიც ისტორიული ასე ვთქვათ ნიშაც ის არის რომ დიახ ჩვენ თანავცხოვრობთ, ერთად ვცხოვრობთ და ერთმანეთის აზრებს ვითვალისწინებთ. რა არის საბჭოს მიზანი? საბჭოს მიზანია ამ ადამიანების, უმცირესობების მაქსიმალური ჩართვა ქალაქის საქმიანობაში და იმ ბარიერების მოშლა, რაც შეიძლება მათ ჰქონდეთ. სხვადასხვა ტიპის ბარიერები შეიძლება იყოს, თუნდაც ენობრივი და ასე შემდეგ. და დედაქალაქის საკრებულომ გააღო კარი და ამ ადამიანებს უთხრა რომ მოდი ჩვენ ერთად ვიმუშავოთ თბილისთან დაკავშირებულ თემებთან დაკავშირებით და ერთობლივად მივიღოთ სხვადასხვა ტიპის გადაწყვეტილებები და აგერ უკვე 10 წელია ჩვენ მუშაობთ ინიციატივა ესე იგი ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საბჭოს ესე იგი ინიციატივა იყო ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ხო? კი ეს საბჭო შეიქმნა 2015 წელს უკვე ქართული ოცნება იყო ბუნებრივია და რიტამ და მასშინდელმა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დააფუძნეს ეს საბჭო და პირდაპირ დაუკავშირეს არაჩვეულებრივ წელს როგორ მიმდინარეობს ხალბატონო რიტა მოგესალმებით ძალიან სასიამოვნოა რომ დღეს ვარ თქვენთან ერთად ძალიან დიდი მადლობა გვეწვიეთ ჩვენ უკვე 10 წელი ვარ თბილისის საკრებულოში და ძალიან მაყოფილები ვართ რომ ვართ მაქსიმალურად ჩართულები ამ პროცესში წელს ცოტა სხვანაირად გვექნება ტოლერანტობის დღე ჩვენ უკვე ყოველ წელს სხვადასხვანაირად ვნიშნავდით მაგ დღეს ეს უკვე ჩვენთვის ტრადიციად იქცა წელს განსხვავება სხვა წლებთან განსხვავებით წელს როგორი იქნება წელს დაემთხვა იმას რომ ჩვენ 10 წელი იუბილეის აღნიშნავთ ამ ტოლერანტობას დღესთან დაკავშირებით და პირველ რიგში ყოველთვის ჩვენ ვაჯილდოვებდით იმ პიროვნებებს ვინც იყო ჩვენი თემების წარმომადგენლები ეს იქნებოდნენ კულტურის სფეროში მოღვაწე ან სხვადასხვა სფეროში მოღვაწე სხვადასხვა თემის წარმომადგენლები. წელს საბჭომ გადაწყვიტა, რომ ჩვენ დავაჯილდოვოთ სპეციალური მედლებით და დავაწესოთ, რომ ყოველწლიურად ჩვენ გვექნება ტოლერანტობის ამაგდრის მედალი და წელს ჩვენ ვაჯილდოვებთ იმ ხალხს, ვინც იყო ჩვენთან ერთად
10 წლის განმავლობაში. და მე მინდა დაგპატიჟოთ თქვენ ფილმებში 6 საათზე რომ აუცილებლად მოხვიდეთ თბილისის საკრებულოში, იმიტომ რომ 6 საათიდან თბილისის საკრებულო გადაირქმევა თბილისის ეზოს დაემსგავსება და თქვენ იქ მოусმეთ სხვადასხვა ენაზე ლაპარაკს, სომხურად, აზერბაიჯანულად, იმიტირებული თავისი დეკორაციით და ყველაფრით და ამავდროულად იქნება დაჯილდოების ცერემონიაც და აუცილებლად იქნება ჩვენი გალერეა, ფოტოგალერეა, სადაც იქნება ასახული ჩვენი ყველაფერი, ჩვენ რას გავაკეთეთ 10 წლის განმავლობაში თბილისის საკრებულოში და ჩვენ გავაკეთეთ ძალიან ბევრი და ძალიან საინტერესო რაღაცეები და პირველი რაც მივაღწიე და რომელიც აი წლების განმავლობაში თხოვობდნენ ეთნიკური უმცირესობა, ეს იყო მეგობრობის სახლის გახსნა. ძალიან და ის მეგობრობის სახლი არის ის სივრცე, სადაც ჩვენი თემის წარმომადგენლები ხდებიან ერთმანეთს და ყველაზე მნიშვნელოვანი, სადაც უფასო მიმდინარეობს ქართული ენის სწავლება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველაზე მნიშვნელოვანია. რა არის საბჭოს მთავარი მიზანი და მომავალში რა მიმართულებებით აპირებთ ამ შემთხვევაში უფრო განვითარებას? კი, ანუ მე კიდევ გავიმეორებ, საბჭო შეიქმნა იმისთვის, რომ უმცირესობები მაქსიმალურად ჩაერთონ ქალაქის ცხოვრებაში, არ იყოს ბარიერები, მაქსიმალურად მოერგონ პროგრამებს, რომელიც დედაქალაქში ხორციელდება და სრულუფლებიანი წევრები არიან ჩვენი ქალაქის. რა თქმა უნდა, ცხადია. არ ქონდეთ ბარიერები და არ ქონდეთ დაბრკოლებები. ეს ნებისმიერი რამ შეიძლება იყოს, ჩვენ მათ გვერდით ვდგავართ, რიტა მეგობრობის სახლი ახსენა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მათი პროექტია, რომელიც ენობრივი ბარიერის დაძლევას გულისხმობს და ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ასეთი ბარიერი, სრულიად უსასყიდლოდ, ძალიან კარგი სპეციალისტების ჩართულობით ასწავლის ქართულ ენას. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი უნდა გამახსენდეთ. აუცილებლად უნდა ვთქვა, ეს არის ერთ-ერთ ბაღში, 121 ბაღში, ისანში გაიხსნა ეზიდური სექცია, სადაც თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეზიდური ენა შეიძლება მივიწყებული იქნეს რამდენიმე ათეული წლის შემდეგ და ჩვენი მხარდაჭერით და თემის მხარდაჭერით ხდება ეზიდური ენის შესწავლა და ერთ-ერთი ბაღი თბილისში ერთ-ერთ ბაღში მოხდება ეს ყველაფერი, ხო? ანუ დედაქალაქის მერის და ზოგადად მუნიციპალიტეტის დიდი მხარდაჭერა. ის იმდენად კარგ საქმებს აკეთებენ ეს ადამიანები, რომ შეუძლებელია არ იყო მათი მხარდამჭერი. ნამდვილად ასეა. რამდენად აქტიურად არიან ჩართული ახალგაზრდები ტოლერანტობის საკითხებში? ახალგაზრდები არიან ჩვენი ნაწილი. როგორც ეგენი სულ ჩართულები არიან, სულ ჩვენთან ერთად არიან. ჩვენ ვაპირებ მომავლისთვის გავხსნათ ტოლერანტობის ბანაკი, რომელსაც იქნებიან ჩართულები არა მარტო ეთნიკური თემების წარმომადგენლები, იქნებიან ჩართული ქართული სტუდენტები და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ახალგაზრდობა არის ჩვენი მომავალი და მე ერთხელ შემეკითხეს, იცით, პირველად რომ ვატარებდი ტოლერანტობის დღეს თბილისის საკრებულოში ცოტა ვღელავდი და ტელევიზიები იყვნენ მოსულები და შემეკითხეს, რა არის თქვენთვის ტოლერანტობა? და მე ვთხარი, იცით, ეს არის ურთიერთობა. თბილისი ეს არის ურთიერთობა, ეს არის სიყვარული და ეს არის მრავალფეროვნება და ეს გახდა ჩვენი საბჭოს სლოგანი, რომ თბილისი არის და იქნება ურთიერთობა და როცა მე მეკითხებიან, რას ნიშნავს თქვენთვის ტოლერანტობა, მე ყოველთვის ვეუბნები, ჩავძანდით მეიდანზე და ნახავთ 4 სხვადასხვა ეკლესიები, იქვე სინაგოგა და ეს არის ჩვენი ტოლერანტობა და ჩვენი სიყვარული და ჩვენი მრავალფეროვნება და ჩვენ საკრებულოში ვცდილობ არა მარტო საკრებულოში გავაკეთოთ ის ლამაზი ღონისძიებები, მაგალითად ასურული ენის დღე გავაკეთეთ, ჩვენ ფარაჯანოვის საღამო გავაკეთეთ და ასე შემდეგ. ჩვენ დავაქვით უამრავი ქუჩების და სახელები, ფარაჯანოვის ქუჩა, აი ეს შიმკევიჩის ქუჩა, სრულიად ახლახანს იყო დარქმეული არქიტექტორი ცნობილი პოლონეთის. ჩვენ გავედით თბილისის ქუჩებში. ჩვენ გავაკეთეთ არაჩვეულებრივი ლამაზი ღონისძიება უკრაინული გაზაფხული კიევის ქუჩაზე. ეს იყო პატარა რაღაც თბილისობა
ხოთ უკრაინულად. ეს იყო წლების წინ და ჩვენ ვღებულობ ძალიან აქტიურ მონაწილეობას თბილისობაში. მობრძანდით ჩვენთან აბანოთუბანში ნახავთ 15 თემის წარმომადგენლების განან და თავისი კულტური და თავისი ლამაზი მრავალფეროვნებით აშენებენ თბილისის იერს. ბაირამობა, რომელიც ყოველთვე და ყოველ წელიწად ჩვენ აღნიშნავთ 21 მარტს იგივე აბანოთუბანში იგივე საერთნობას ვარდატონის ღონისძიება. ამას ჩვენ ვერანაირად ვერ გავაკეთებდით თუ არ გვექნებოდა რა თქმა უნდა საკრებულოსა და მერიის ხარდაჭერა. საქმელი საზოგადოებასთან, აი გზავნილი ტოლერანტობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. რა არის მთავარი მესიჯი? აი რა უნდა ვიცოდეთ საზოგადოების თუნდაც იმ ნაწილმა, რომელმაც საერთოდ ამ დღის შესახებ არც კი ვიცოდით. აი რა უნდა ვიცოდეთ? მთავარი რა არის თქვენი სათქმელი მესიჯი? მე ვეტყოდი რომ მთავარი მესიჯი ის არის რომ ჩვენ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი ჩვენი საბჭორო შეიქმნა ჩვენ მივედით პატრიარქთან და არასდროს არ დამავიწყდება მაგის სიტყვები მაგალ დალოცა ეს საბჭო და თქვა თავარია ჩვენ ვიყოთ ერთად და ჩვენ ვიქნებით ძალიან ძლიერი ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ გვიყვარს ეს ქვეყანა და იმიტომ მე ვფიქრობ რომ პირველი და მთავარი გზავნილი არის ის, რომ ჩვენ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. დიახ, ერთობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რომელი პროექტები ან ინიციატივებია თქვენი აზრით ყველაზე წარმატებული საბჭოს მუშაობიდან? პირველ რიგში რა თქმა უნდა მეგობრობის სახლი. ეს არის ძალიან მაგარი პროექტი ეს გეტყვით რატო? იმიტომ რომ ქართული ენის სწავლება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის და იცით რა მე გამიკვირდა პირველად ჩვენ რომ დავიწყეთ ამ ქართული ენის სწავლება, ნუ მე ვიფიქრე 10 შეიძლება 20 კაცი მოვიდეს. 1600 კაცი გაიარა ამ წლების განმავლობაში და მიიღო სერტიფიცირება. ანუ ამ დღევანდელ დღეს ჩვენ გვეხმარება ძალიან და ატარებს გაკვეთილებს ზურაბ ჟვანიას სკოლის მასწავლებლები და მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თბილისის საკრებულოს, რატო? იმიტომ რომ ბოლოს მოტივაცია არის ისეთი, რომ სერტიფიკატებს გადასცემენ საკრებულოს წევრები და ჩვენ ყოველ წელიწადს ბოლოს ვინც კარგად სწავლობს ამას ვაკეთებთ და ბოლოს მე და თინა გადავეცით 1-2 თვის წინ ეს სერტიფიკატები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი პროექტი, რომელიც იყო. დანარჩენი მე შემიძლია გითხრათ ყველაფერი, რასაც ვაკეთებ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გინდა იმ ქუჩების დარქმევა, მემორიალური დაფების გახსნა, ის ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ გვაქვს საშუალება გავაკეთოთ თბილისის საკრებულოში, იგივე ამ ტოლერანტობის დღე. ეს არის რაც ქვია, რომ ჩვენ ვართ ჩართული აი ამ პროცესში, თბილისის საკრებულოს ცხოვრების პროცესში და ამისთვის დიდი მადლობა რა თქმა უნდა. მადლობა თქვენ. ქალბატონო თინა, ანდრი დავამატე შეიძლება რომ არ გამოგრჩეს ჩვენ მქონდა პროექტი, სადაც თითქმის ყოველკვირეულად ვიწვევდით ხოლმე ახალგაზრდებს სკოლებიდან თბილისის საკრებულოში უმცირესობების წარმომადგენლებს, მათ შორის რეგიონებიდან ჩამოყვავდა და მათ ვუყვებოდით საკრებულოს თბილისის ისტორიას, საკრებულოს შენობის ისტორიასთან, საკრებულოს შენობას ისეთი ისტორია აქვს, რომ მთელი თბილისის ამბავი ხდებოდა მან და ისეთი ადამიანები მოღვაწეობდნენ საკრებულოში. ეს იყო ძალიან კარგი ფორმატი. ჩვენ ვუშვებდით ბავშვებს, რომლებსაც საკრებულოს შენობიდან გასვლა აღარ უნდოდათ, ისეთი დიდი ინტერესით უსმენდნენ ჩვენს მოყოლილ ისტორიებს. ამიტომ ხაზგასასმელია წეგან ახსენეთ ახალგაზრდებიც და რამდენად მათ შორის სკოლის მოსწავლეები და არა მხოლოდ ისინი, სტუდენტებიც ბუნებრივი. საკრებულოს როლი ტოლერანტობასთან მიმართებაში ხაზგასმით რომ აღნიშნოთ
კიდევ ერთხელ ჩვენი კი საზოგადოებისთვის. ბატონო ანრი, ყველაფერი ის რაც ხდება თბილისში, ჩვენს ქალაქში, ყველაფრის მხარდამჭერია თბილისის საკრებულო, ხომ? დედაქალაქის მერია მხარს უჭერს მათ შორის უმცირესობების სხვადასხვა ტიპის პროექტებს და არის ფორმატები თბილისის მერიაში, სადაც ისინი ყოველთვის არიან ხოლმე მხარდაჭერილები და ამ მხარდაჭერით უამრავ ღონისძიებას ატარებენ შემდეგ თბილისის მასშტაბით. კი, უნდა ისმოდეს მათი ხმა დედაქალაქის ცხოვრებაში გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და რომ არა ჩვენ ეს იქნებოდა პრაქტიკულად შეუძლებელი, ხომ? მოვახერხეთ, რომ ერთად მიგვეღწია ძალიან ბევრი რამისთვის და წინ კიდევ უამრავი გეგმა და უღრმესი მადლობა ჩვენი როლი როგორც საქართველოს ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვანია ამ დღესთან მიმართებაში, ვინაიდან ჩვენ მრავალსაუკუნოვანი ისტორია გვაქვს ერთად ცხოვრებისა, მრავალ სხვადასხვა ეთნიკური წარმომადგენლებისა და ისევე სარწმუნოება იქნება თუ ნამდვილად შეგვიძლია ვიღაცებს ვასწავლოთ ურთიერთობა და ჩვენი საქართველოს გულშემატკივარი. ნამდვილად ეს ასია და დიდი მადლობა საკრებულოს, დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო რიტა. მადლობა თქვენ. და ყოველთვის გელოდებით ჩვენ მსგავსი ინიციატივების აქ თქვენ ჩვენ მხარდაჭერა ყოველთვის გაქვთ, ისევე როგორც თბილისის საკრებულოს, ასევე თქვენ ქალბატონო რიტა.